თბილისის მერიაში დედაქალაქის ისტორიული ნაწილის ურბანული განვითარების კონცეფციის პრეზენტაცია გაიმართა. თბილისის განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებულ კონკურსში კომპანია გეოგრაფიკმა გაიმარჯვა, რომელმაც საკითხთან დაკავშირებით პირველად მოცულობითი კვლევა ჩაატარა. ღონისძიებაზე შედეგების გაცნობის შემდეგ საკითხზე ღია დისკუსია გაიმართა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვა ძირითადი ფასეულობების და ღირებულებების შენარჩუნებით მოხდეს და გავაკეთოთ სტრატეგია შემდგომი საქმიანობისა, თუ ვინ რაზეა პასუხისმგებელი, როგორული მემკვიდრეობის ძეგლებს, რომელია ის, რასაც არ ეკუთვნის სტატუსი და უნდა მოეხსნას, რათა მათი შემდგომი რეაბილიტაცია გაცილებით უფრო მარტივი ფორმით მოხდეს. ეს კვლევა ჩვენ გვაძლევს ძალიან კარგ საშუალებას იმისთვის, რომ ქალაქის მერიის პრეროგატივა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, რომ სწორი ქალაქი დაგეგმარება განხორციელდეს. მინიმუმ 60 სპეციალისტი იყო ჩართული სხვადასხვა სპეციალობის, მათი ესე ვთქვათ სინერგიული შედეგი ფონდისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორად წავიდეთ და არ მივიღოთ გადაწყვეტილებები ცალკეული ძეგლების მიმართ.